Nachher am tini kotz nebi maks. Me mi dacha Maria mis camus las cama vechma ora o cret mo vis mire da zahan agel bebuli tu agel bebuli ho agel bebuli. Da ei pori ashi qaro sau prob daro atse bi ese da ese imedi gas tro buli qoi sisi qoi sisi qo da o cret ai kati mo vida kati mo vida kati tebe kati. Me va dedi cona gheram de nicoțne bima, că sen ma coțe. Ma cor ma coțe, a pa ma ce ne pomenea gheșoa. Sens gheșoa pomada. Ho, nu mă cred zalian sa coareli, ho, Maria, mi-e ditra. Truize da, tu ce da, ca. Ai, sens ca coțne, bă, ha, sens ca da, uite, mă. Uite, ca ikeți, mami, costane, ha, miti. Unda vela parako khalks, unda vela parako. Oi. Kho? Midi, gaikchi. Ai, moidi mam. A! 1 tsuti mchideba, 2 3 4 5 tsuti. Okay. Ale, sa. Megobrebo, ganzakutsebit kalbatoneba, ekha me mida momisminan kalbatoneba da batonebats momisminan tu undat tu ginat me qualas unda gelaparakot ekhla rat shekheba imed gatsrobli da gulgatsrobli da gulgatekheli khalebistvis minda visaupro ra romelsats gautsru es katseba imedebi da qovel jerze imed gatsrobuli rchebian dediko tajiki tajiki da momisqina kho momisqina 1 tsuti ar ginda ak araperi ar ginda ak araperi ar ginda imetoro gamitishav dediko ar gamitishot ara vegar chatsela pechkubebi chep alget E harat ce e bazut? Giri hani meciul pe bază pata. Ce mi-e plăcut tema იყო ესეთი, ეს ჩემ ამბავშმა დამიგეთა იყოს. Tema იყო ესეთი, რომ ძალიან გაცრუებული, აი მეც გაცრუებული, ესე იგი მოკლედ ქალი რომელიც კაცში ხედავს, ხო? მე ჩემი გამოსილებიდან ვიცი, რომ მარიამ გეთანხმები, რომ კაცში როცა ხედავ და გინდა რომ დაინახო, ესე იგი მცველი, ბრძენი, რაღაცნაირად ესეთი, როგორ რა ფუნქციაც აქვს ერთადად, ხო? ეს როგორ შექმნილია საზოგადოებაში, რომ კაცი არის ქალი მცველი ქალის მყარი მხარე, ხო? Და ქალი ამას ხედავს მამაკაცში, ხა სანამ ქალი მამაკაცს გაიცნობს, ყოველთვის გონია, რომ მამაკაცი არის ძლიერი, მასზე ძლიერი, მამაკაცი არის რაღაცნაირად მყარი, ქალის მცველი და ეს ქალს რა თქმა უნდა აქვს ეს მოლოდინები კაცის მიმართ, მაგრამ განსაკუთრებით როცა კაცი იგრძნობს, რომ ქალი არის უფყრი გულუფყვილო, ხო, გულუფყვილო. Ანუ როგორ გულუფყვილო, იცი? გულუფყვილო, ჰა? გულუფყვილო? გულუფყვილო. ირბამბობა სიტყვას. Ნუ ნაიფ, ეს ერთი სიტყვით გულახდილი რაღაცნაირი ბავშვი, მართალი როცა არის კაცი ამას ვერიტანს. Და ძირითადად ქალებს მოსდის ხოლმე იმედი უცრუდებათ შემდეგ ასეთი მამაკაცებისგან, იმიტომ რომ მოდი გითხრათ რა ახლა მასაც შევეხოთ რატო. ის ესეთი შეხედულება მამაკაცის მიერ, რომ მამაკაცი არის ძლიერი, ბრძენი, ქალს არ აკადრებს ესეთ რაღაცას, რომ თქვათ მოატყუოს, გააჩროს და ასე შემდეგ, ეს სწორედ გულუფყვილო ქალების შეხედულება მამაკაცების მიმართ, იმით რომ თვითონ არ უზავენ მამაკაც ესეთ რაღაცას, მაგრამ როდესაც მამაკაცის მიერ ესეთი რაღაც მოსდით, რომ ერთმა კაცმა, ორმა კაცმა, სამმა კაცმა, 10-მა კაცმა, 50-მა კაცმა, ხო, ერთი და იგივე სიტუაციაში ჩაგაგდო, რაღაც რაც შემთხვევაში სამყარო შენ გეუბნება, შენ გაწოდის იმას, რომ შენ უნდა გაიზარდო, დაინახე იმას, რასაც ვერ ხედავ მამაკაცში, ის უნდა დაინახო. ახლა ვეუბნები იმ ქალებს, რომელსაც მკაცრავად მე არავის არ ურჩევ, რომ ესეთ სიტუაციაში მოხვდეს მართლა, იმიტომ რომ ძალიან მეც გული მტკივა ხოლმე, როცა ვისმენ სიტუაციებს, რომ კაცმა გამოიყენა და მერე დატოვა ზუსტად იმ მდგომარეობაში, როგორც გულნატკე მდგომარეობაში, ხო? ანუ მამაკაცებს შეიძლება ეს სულაც არ სურთხონ, მაგრამ რატომღაც ეგრე მოსდით. Მე ვფიქრობ, საიდან მოდის ეს ისიც? აი, ახლა ეს შეიძლება. საიდან მოდის ეს ისიც? როცა ტირი, ანუ ბავშვები ტირიან, თქვა, ხო? Და დედამისი
zustat în momentul în miart caustrazi dat o. Chiar ziri te dat este gaizat mine. Albat, este titon program, programire ba mat și ceai de stort mati de debis mir. Ne este un fiu program, mama ca se dirumne bit calebs toveben, sustat gumnat kemt gomare obașim. Ai geobne bit rașe, ba este nicaut snobiere, plata kete ben magram. Uamara vi mama ca se sustat si a kete, srat, misma dedam gaukete masho, dedam misi horat gahiziane bule, es bauși urat rebas ikceuda, am de de saer tot arcon, ai misunari rom, am bauși urat rebas mi ekcieda. Am însumat ieri ma upro gagiziana miar trăiți cărgata miag doar ezaris de da mi s-a spus gămosavale ierte tăvda tăvda cei gămosavale. Băușma ți gîve istavla, rom calis anu. Uite ce gămosavale, cum tuiton rom vira udzian. Mama cât se biaran suste bicalib, ze gatile bici suste biarian calib, ze verget cu itram își nici unte bici suste biarian, mag fizicul ati își înzliere biarian, magram mentalul ati își nici gatile bici suste biarian, dar rodesat calz, susunt comareo băș, cheda un veritane își nici calis susunt comareo băș veritane, rado îți tai get cu itram, rodesat dedas șent irals cheda ho. Guli gîscăte, băi, soli gheghute, băt cu atât. Ce îmi băușe să vă gurde bicol mera. Ha da, chiar vitom tiri var cu mesiru, cavacero cu mesiru. Tiri, an da, avem chiar că movi picre. Bera, persa mesi vitom tiri. Tău își scoate o lagă certe, bă da, acet movi movi nu comenta mai pere bine. Ai soli gheghute, bă băuș, roșia de dezm tiri la schedaș. Igi voi asociația uște baroța cal sus schedaș. Cați e chiar hormuzatit lista. Ați aris de pe samosta huțlam de marta legitric, ați de dașci de pe samosta huțlam de. Ești aris de amtkit se bulirau crat. Samosta huțlam de mere, ucă cați hteba. Te disca da muki de pelicați. Ehla, da, hit, no, rogori situația. Cați romeli ce în caleb sconietru, ai ucă vii pe oameni, ma cați romeli sunt lieri, cu erdit pars, tamicers, o? Da, uțpat ce în ce în si sus, mhares, ma asta în gadmova la ghept holme, ho? Da, am drept să-ți gurile echute, pa sule echute, pa arșe uțile, se tira gasi satan. Ma sunt zlieri calista, na cum am izgurdit, da, ma sunt rai, ciro ai deida, oval twist, arazdus arit iros deida. Es misi sahi aris, kali sahi mis arsi aris, istum arazdus aruna it iros de tu deida tiris mi an gaurbiwar. Antragze mi-vart ca rogos de damas, ala, da mi-vart ca mi-vart de big, da gavik se vi jobi, a vidre metuiton, a jaes holopri a vitano. Hote bit, ai amași, a sakpe, mi amas da urobuli or zan magrat, ra. Kals, racu promet at surs, kactan, urtiertoba, mitu pro garbis, kacit, da radohteba, e zice, im to rararis, kacit, miciouli, magasrom, deda, tauze, gadawa. Da, romel. Cățat de data tău zgâda cu calibs romelis mama cățat și zilier cățat și zeb meneh gîț argai care de bian împreun calibs covel twist îmi tău își tău se zeb mama cățat și anu rugură cățai ce tru martalia masunda surs rom zilieri mama cățe cauțe scuverdit magram automaturat mas tău își sarc estir de băcute bieta irșev surat cum unda tău își nersusta damians. Dar rodesa tău își nare sus adamian zirceus, aghmoște pe holmerom, e sus de adamian, este ori de imedros, roța și încvalaze metat gulic triva, mașin miribista, mașin garbis, ho? Kali ratohteba, ratohteba, am de gomaroba și mitor gaizardos. Tu și în ertel orgel, samger, hudger, atger, da, tut meci, erte, e o situație și mocăvi, e se ghișen sa paroche, ubne barom. Și în schoaze, chiar unda i-o dam ochii de buli. Ați isau le rom, șen, șen stau și ipovo, sițliere, hot, cu atâta, imagaldat, urmuzat, cer dactova, ertidei ghe o situație și tunda zertma cațma, ho? Raz gaz sau le samit, raz. Rois, șen guligat, chinos, hovel, tu ești, ara, ara, mazunaru gaz sau le som, șen gaizardo, ai gamigia cale bisganis, som, rodesat, sunt irihar magd gomare obași, tu gnahau, ar uicne bisen scordit. Mi s-a nam șen magomare obași, șen scordit, ar uicne bi. Chtabi, ese tiragat să zut cu altă cățe, da, ez ratua ese, rogurcu, cățe biarian, baie bi. Ai, tu cu el cățe, ai me, me, rasat mi-uhti, cățe, e un ezebot,
ძველი და ისეთი მამაკაცი, არამედ უნდა შეხედოთ, რომ ის არის ბაია. ანუ პატარა ბაიები არიან რა, რომლებიც ჩემი მეუღლე განსაკუთრებულად სხვანაირი არის. ეხლა მაგალითად მე მაგალითად ჩემს მეუღლეს ჩემი როგორ გითხრათ, ანუ ჩემი აღზრდიდან გამომდინარე, როგორი სიტუაციაშიც მე აღვიზარდე, არასდროს არ დავინტერესდებოდი ისეთი მამაკაცით, როგორიც ჩემი მეუღლეა. მაგრამ ჩემთან იყო სხვა მომენტი. ანუ ჩემთან იყო ისეთი მომენტი, რომ მე პირდაპირ აი ღმერთთან მქონდა საუბარი და ღმერთს ვუთხარი, რომ მე კი არ, მე ისეთი მამაკაცი კი არ მჭირდება მეთქი, როგორიც მე მინდა თქო, და ისეთი მამაკაცი კი არ გამომიჩინო, როგორიც მე მინდა თქო, თხოვე პირდაპირ ღმერთს, არამედ ისეთი, როგორიც შენ გინდა ჩემთვის თქო რა. და მართლაც მოხდა ისე, რომ მართლაც მამაკაცი, რომელიც ჩემი მეუღლეა, ესეთი მე ბევრი არ მინახავს დედამიწაზე. აი, რა ვიცი, მე ვიცნობ ბევრ ადამიანს, მომისმენია ბევრი, მაგრამ ძალიან ცოტა არიან. ამიტომ, მეგობრებო, ჩემთან რა იყო, იცი, იმ ვთქვათ კიდე, რომ ყოველთვის ესეთი მდგომარეობა მქონდა, რომ ვინტერესდებოდი ისეთი მამაკაცებიც, რომლებიც პირდაპირ გულს გადკენენ, ხვდები? და რატო ახლა იცი, სისტემაში იჯდა ჩემთან ეს? იმიტომ რომ თქვათ, რომ თუ დედა გტკენს ყოველთვის გულს, შენ მამაკაცშიც იგივეს ეძებ, რომ გული გატკინოს. შენ ეძებ ამას, დაეძებ, სულ დაეძებ. ფსიქოლოგიურიდან გამომდინარეა, მე კი არ ვიგონებ, ფსიქოლოგიურად დამტკიცებულია, რომ შენ თუ აღმზრდელობით მდგომარეობაში ყავდა დედა ისეთი, რომ სულ გულს გტკენდა, არ არსებობს, რომ შენ სხვანაირი მამაკაცი მოძებნო და ეძებო, და შენ სხვანაირ მამაკაცზე თვალი აგეხილოს, ვიდრე დედა შენი იყო. ანუ იგივენაირს ეძებ, აბსოლუტურად იგივენაირს ეძებ. ასევე მამა შენისნაირი, თუნდაც აი თქვათ, მამა იყო სახში და არ გაქცევდა ყურადღებას. სისტემა მეორდება, იგივენაირ მამას ეძებ, ხვდები? იგივენაირ კაცს ეძებ. ქალის შემთხვევაში კაცი კიდე ეძებს დედიკოს, რომელიც კი არა ეტორღიალება და სუმაზე კი არ იქნება ჩამოკიდებული, არამედ სულ საქმეში იქნება. იქ უნდა წავიდეს, იქ უნდა გააკეთოს, ის საჭმელია გასაკეთებელი, დასალაგებელია, ის არასდროს არ უნდა ამ კაცთან, ხო? თუ დააკვირდებით, ქალბატონებო, აი მარიამ, თუ დააკვირდები მამაკაცები, რომელიც შენ მოგწონს, სწორედ ისეთ ქალებს ირჩევენ მერე, რომ ამ ქალებს, ამ კაცებისთვის არასდროს არ ცალიათ. რატომ? იმიტომ, რომ დედამისის სტრუქტურაა. ხო, დედას ეძებენ ისინი თავის ანუ ქალში, და ქალები კიდე მამას ეძებენ კაცში. და თუ კი მამას აღიქვავდი, როგორც აი ის იყო შენი მფარველი, შემოქონდა თქვათ სიძლიერე შენს ოჯახში, შენ გგონია, რომ ყველა კაცი ეგრია. მაგრამ ყველა კაცი ეგრი არ არის. სამწუხაროდ, რაც უკვე ვილაპარაკე, კაცები არიან სუსტები იმ მხრივ, რომ ეძებენ დედა მამალს, მამალ დედას, თუ როგორ იტყვია ხოლმე, მამაც დედას, რომელსაც კიდევ ვიტყვი, სულ საქმეშია და შენთვის არასდროს არ ცალია, ანუ მამაკაცებისთვის არასდროს არ ცალია ამ კაცს. ის რომ ეხა მოვიდე და შენ დაგიჯდე და იქ იტირე და რაღაცა თავზე ხელი გადაგიზა, კარგი რა, მაგისთვის არ ცალია. ამიტომ მამაკაცები ყოველთვის ესეთ ქალებს მისდევენ, და ისეთი ქალები, რომლებიც აი მარიამ შენაერები არიან და კაცს გულს ამოუღებენ და დაუდებენ, ხო? არ სჭირდებათ რა, ვერ იტანენ, მაგათი გული ვერ იტანს მაგას. განა ცუდები არიან, უბრალოდ მათი აღზრდელობითი სიტუაცია იყო ეგეთი და უბრალოდ ისი არიან მიჩეული, და იმათ ვერ წარმოუდგენია, თავის ჩარჩოდან ვერ გამოდიან, ვერ წარმოუდგენიათ იმათ, რომ ქალმა შეიძლება გული ამოიღოს და დაგიდოს მაგიდაზე. გული ერევათ ამ დროს. რატო ერევათ გული? იმიტომ რომ დიდ ემოციებთან არის დაკავშირებული. ამიტომ, რა თქმა უნდა, მარიამ, შენაირი ემოციური ადამიანები ყოველთვის დაჩაგრული იქნებიან მამაკაცებისგან, რომლებიც თავიდან, რა თქმა უნდა, ეხლა მამაკაცი იმით იმართება, ქვემოთ რო აქვს ერთი ადგილი მაგით, და მაგას რო დაიკმაყოფილებს, მერე უკვე ისინი
ახსენდება, ა დედა როგორი იყო, ა ესეთი იყო. ჩემთვის არც გული ჰქონდა, არც დრო ჰქონდა, არც თავი ჰქონდა და ვაფშე ეს გოგო ვინ არის ჩემს გვერდით, ხო? და მირბიან, ჯო, ეგ არის და ეგ. მე მაგას დავაგვირდი და ზუსტად მესმის შენი გულგატეხილობა და შენი ესეთი მდგომარეობა, რომ ერთში, ორში, სამში, თხუთმეტში, რა ვიცი, ხედავ მამაკაც, ძლიერი მამაკაცი გინდა რომ იყოს სადღაცა ნახო, მაგრამ ვერ ნახე ვერსა. Amas da aguidi, shen tvali agekhilos im mamakatze, romelsats ar ezeb. Shen ezeb ekhla isit mamakats, romels gurts gadkens. So, mag struktura shiqar chamjdari da ek struktura meurdeba shen tskhovebashi, memgoni qoveltvis. Imitom rom sanam ar gagzrdian, sanam ar gasstavlian imas rom, sho, daikide ra, shen შენი თავი შენ თვითონ აღზარდე, გაიზარდე, გამოდი იქიდან რომ ვიღაცა სხვა უნდა დაგიცვას, ვიღაცა მფარველობის ქვეშ იყო, არავის მფარველობის ქვეშ დგომა არ გჭირდება, ქრისტე არის ჩვენი მფარველი, ქრისტე არის ჩვენი ყველაფერი, რაც კი ჩვენ მარტოობაში შეიძლება მალამოდ დაგვედოს, ხო? ეს არის ყველაზე ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი შვება, რომ ქრისტე არის ჩემი საუკეთესო მეგობარიც და საუკეთესო მცველი მამაკაციც. ხო, ხედავ აი? დამიდასტურა ბავშვმა. ხო და იმ მამაკაცებში ნუ ეძებ აქ დედამიწაზე რომ დადიან, ეგენი შენ ვერ მოგცემენ მაგ მაგას რატო ვერ მოგცემენ იცი? არ ქონდათ უბრალოდ მათ იმის საშუალება რომ ეს ესწავლათ დედებისგან, არ ქონდათ მაგის საშუალება და ამიტომ ვერც მოკითხავ მარიამ რა. აი რა ვიცი, მე ვფიქრობ რომ ყოველთვის მე მასწავლა რა მასწავლა იცი, ჩემ თავზე გამარჯვება მასწავლა რომ საუკეთესო თუ გსურს მაშინ შენ თავზე უნდა გაიმარჯო ჯერ და შემდეგ ცხოვრება გამოგიჩენ საუკეთესოზე საუკეთესოს. შენს თავს თუ ვერ გადაახდი, შენს თავს თუ ვერ აჯობე, მაშინ სამყარო იმდენს გეჩალიჩება, იმდენს გეჩალიჩება სანამ არ გაგზრდის. მე მახსოვს რომ ისეთ ცუდად ვიყავი, ძალიან ცუდად ვიყავი, რომ აი აღარ მინდოდა სიცოცხლე რა და მე ვთხოვე ღმერთს რომ მეთქი ღმერთო დამეხმარე მეთქი რა და იმ დღიდან მე ვიცნობ ქრისტეს. აქედან გამომდინარე ახლა მე რო ხშირად ქრისტეზე ვსაუბრობ, იმიტომ კი არა რომ რელიგიურად გაზრდილი ვარ, საერთოდ არ ვარ რელიგიურად გაზრდილი. აი სანამ 15 წლის ვიყავი მე არ გამიგო რა არის ან ქრისტე, ქრისტეც არ ვიცოდი ვინ იყო მართლა. აი მართლა გითხრა რა, ჩვენ სურათი გვეკიდა, ქრისტეს ხატი გვეკიდა სახში და არ ვიცოდი უბრალოდ ვინ იყო. Ну, მეგონა რომ რაღაცა ხატი კიდია, ხატი კიდია რა. ერთი ეგვიცოდი, სანამ 14 წლის გავხდი და მერე მე თვითონ მომინდა. მე თვითონ მომინდა რომ მოვნათლულიყავი და 14 წლის მე თვითონ მოვანათლინა ჩემ შობლებს თავი, თორე რელიგიურად გაზრდილი მე არ ვარო, აი ეს ყოფილიყავი, სუ ქრისტეზე რომ ლაპარაკო. მე ქრისტე რომ დავინახე და გავიცანი, სწორედ ამიტომ მინდა ხალხს გავაცნო, რომ ქრისტე სუ სხვა რამეა, ვიდრე ის რაც ეკლესიაში გამაცნეს თვითონ ქრისტე. ქრისტე არის შინაგანი ხმა და მართლა შენს გულშია და აი ეგრე არის რა. ეხლა მე ვხვდები შენ ვიდეოს ვუყურებ ხოლმე მარიამ და სულ მაგაზე კაც საუბარი რომ ეს კაცები სულ იმეც გიცრუებენ რა და ადექი ერთხელაც და უთხარი რომ ეხლა უკვე პირიქით იყოს, არავის აღარ გავაცრუებინ, არავის აღარ დავაჩაგრინებ თავს, მე ვარ ჩემი თავის ბატონ პატრონი და მე გადავწყვეთ ყველაფერს, ესე უნდა თქვა რა. მე ესე ვფიქრობ, თორე შენ თუ ეგრე გააგრძელე, ყველას გულს ამოუღებ და გულს დაუდებ და წაიღებენ ამ გულს და ჩაარტყავენ, რასაც უნდა იმას იუზავენ. არ არიან ამ დედამიწაზე ისეთი ხალხი, რომ თავის თავს ფლობდეს. აქედან გამომდინარე, თვითონ მამაკაცებს სულაც არ უნდოდეს, რომ გული გატკინოს და გამოსდის, რომ მაინც ეგრე გამოუვიდეს. ხო და ამიტომ განები მაგაც თავი. კაცებს ნუ უყურებ როგორც ყოვლად ჩემძლე ღმერთებს. ეგრე არც ერთი კაცი არ არის ყოვლად ჩემძლე ღმერთი, ანუ გადავაჭარებ ეხლა რა ყოვლად ჩემძლე ღმერთობას, იმიტომ რომ ქალებს ძირითადად უნდათ რომ კაცები იყვნენ ყოვლად ჩემძლე ღმერთები, მაგრამ ბევრს თხოვთ მე მგონი ამით. სალამი მეგობრებო, მოგვიანებით შემოვედი, მაგრამ მაინც გასაგებია. სალამი თეა.
Ratemas განიხილავს თამარი. Რა შეეხება მარიამს, ეს ადე შეძლო დაკიდების ღილაკი. დამკარგავმა იკითხოს, თორე დაკარგულს ყველა პოულობს. Მადლობა თია. Აგერ ჩემი პატარა. Თია. აი ჩემი თია, გაგახსენდა შენ თია. Ხო. Აი ჩემი პატარა ბიჭი არის, ესე იგი სულ ჩემთან უნდა რომ იყოს. Sul ჩემთან უნდა რომ ჩამომეკიდოს დედამიკალს, დედამიკალს. Აი ახლა ხო ჩემთან არის, მაგრამ დედამიკალს ხო გიყაზით, აი შევეცე ჩვენ ისინი. Ესეთი გაზრდილი ბავშვები არასდროს არატკენენ ქალს გულს, არასდროს იცოდეთ რა, მაგრამ ჩემი პირველი ბიჭი როგორს გავზარდა, იმან შეიძლება ატკინოს გული, იმიტომ რომ მასთან ჯერ არ ვიცოდი როგორ რანაირად მოქცეულიყავი და სიყვარული ვერ გამოვხატე მასთან, ხდები და ეხლა რა არც ჩემი ბრალი არ არის, არც დიმაცი დედების ბრალი არ არის, არც არავის საერთოდ რაც ხდება არავის არაფერი ბრალი არ არის. ყველაფერი არის უბრალოდ იმის ბრალი, რომ ჩვენ ვერ გავიგეთ ის, რომ სისტემები უნდა გავზარდოთ, ანუ ჩვენ რა პროგრამებში შევდგას ისინი უნდა გავზარდოთ, გამოვიდეთ იმ პროგრამებიდან, დავამუშაოთ, გავეცნოთ. Da, ești cal, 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 ești იმ დღეს ჰქონდა საუბარი კიდე ერთ-ერთ ავტორს. აღმზრდელობა არ არის სწორი სიტყვა, არამედ ურთიერთობა ბავშვებთან. Ეს ყველაფერი ბავშვებთან ურთიერთობით იწყება. ჩვენი სისტემები საერთოდ შემდეგ რაც იწყება, ბავშვებთან ურთიერთობით იწყება. Მე მახსოვს, რომ ბავშვობაში მე ყოველთვის ესე მეგონა, რომ დიდებმა ყველაფერი იციან. Აი დიდებმა ის ხო და მე აღმოჩნდა რომ დიდებმა არც არაფერი არ იციან და საერთოდ აზრზე არ არიან არაფრის და მიყვებიან ამ ცხოვრების დინებას დაბნეული თევზებივით და ყველაფერი მაგის ბრალია რომ ჩვენ აი მაგალითად ეხლა ვამბობ ხოლმე რა რომ მე რო არ მეთქვა ვთქვათ ის რომ ისეთი აი მარინუსი ხო არის ჩემი მეუღლე რა, არაჩვეულებრივი მეუღლეა და ყველანაირ მდგომარეობაში, აი გვერდში რომ მიდგას საერთოდ მადლობას, ყველაფერში გვერდში მიდგას რა, რაც არ უნდა მომხდეს ყველაფერში გვერდში მიდგას და მახსენდება ჩემი თავი რა, მე რომ მარინუსი გამეცნო ხო და ის ნიშნები არ მომსლო და მე რომ მე რაც ვთქვათ ღმერთს ვთხოვე ის პრინციპში აქ მომცა და ეხლა უარი ამაზე რო ვთქვა ვარ, ვიქნები ყოველთვის დამნაშავე და ყოველთვის მე რომ გამახსენდა ჩემი თავი, როგორი აი როგორი მამაკაცები მომწონდა ხო, როგორ მამაკაცებისკენ მიმდიოდა და არის ისეთი მამაკაცები რომ ყოველთვის აი ქალს რომ გულწადკენენ ესეთები რა და შე ახლა და არც ანუ რა არის იცით ანუ ჩვენ თავშია გასარკვევი ბევრი რამე ძირითად შემთხვევებში. აუ. აუ. აი ამ ხალს გადაეკიდა ეს ბავში და ყოველთვის ადგება ამ ხალს ეფერება. საღამოთი ამ ხალს. სულ ამ ხალზე რა გინდა მოვიძრო ეს ხალი? ხო. თქვენ რა სიტყვით მეგობრებო, აბა მამაკაცებიც ხართ აქ და ქალებიც ხართ, შევრიგდეთ, ეხლა შევრიგდეთ. მოდი შევთანხმდეთ, რომ აღარ ვატკენთ ერთმანეთს გულს. Მე ვფიქრობ, რომ ესეთი ღია საუბრები მნიშვნელოვანია. ეხლა მამაკაცები ზოგჯერ ამაზე кайფობენ კიდევაც ქალებს, რომ გულს ტკენენ რა, იმიტომ რომ მათ ისინი ენერგიო ვამპირები ვით არიან, იკვებებიან ამ ენერგიით, იმიტომ რომ სჭირდებათ მას ენერგია. სამყარო, გარე სამყარო ვეღარ აძლევთ მათ იმ ენერგიას, რაც მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ამიტომ ისინი როგორები არიან, ისე გამოიგონეს, ეს მე მგონია რომ თუ
თვით გადარჩენის ერთ-ერთი ინსტინქტია გამოიგონეს რაღაცნაირი ხერხები, რომ რაღაცისგან მაინც იკვებებოდნენ. Ამ შემთხვევაში გულის ქალის, გულის ტკივილისგან. Ადრე იკვებებოდნენ იმით, რომ ქალს საერთოდ არ ალაპარაკებდნენ. Საერთოდ არაფრის თქმის უფლება არ ჰქონდა. Მერე გამოიგონეს ის, რომ როცა ქალმა ხმა ამოიღო, გული ატკინონ. Da, ეხლა რა მოხდება? Ეხლა ალბათ ის მოხდება, რასაც ქრისტე 2025 წლის წინ გეუბნებოდა და დღეს ვიგებთ, რას გეუბნებოდა ქრისტე. Დღეს ვაცნობიერებთ ამას, ხვდებით? Ანუ ამდენი ხანი ჩვენ გჭირდებოდა იმისათვის სულს, თლიან საერთო სულს, გჭირდებოდა რომ გაეგო ქრისტეს სიტყვები. Ხო და აი აი მეშხუბები დედიკო ეხლა Dualuri sulebi da, tupisulebi ertmanets ese guls aratkenen. Ik sva, anu tupisulebi saertod ertmanets guls aratkenen pirikit. Isini ukve harmoniashi arian ertmanetan da ukve tsxovrebas siamounebit ganitsdian ertmanetis gverdit. Dualuri sulebi pirikit asavlian. Ai nakhe rogori ragatsa isini guls arktkenen, magram ეს გულის ტკივილი არ არის, რასაც ვამ, ისინი გზრდიან შენ, ანუ შენ დავალებებს გაძლევენ. ისი არიზავენო შენ გული, გულნატკენი დაგაგდონ და დაგტოვონ რა. თუმცა შესაძლებელია რაღაც შემთხვევაში ესეც მნიშვნელოვანი იყოს და ესეც აუცილებელი იყოს ზოგიერთი დუალური სულისთვის, რომ გაიზარდოს მაგ შემთხვევაში, მაგრამ დუალური სულები არ გტოვებენ სულ. Ისინი ყოველთვის კონტაქტობენ უკან, ხვდები? Anu shen rogorc eseti rom daktovon da tsavidnen da mere megobrebi iqven ubralot ese ar khteba dualur sulebshi isini an tadamachineba gamen konkretulad geubnebian ra davaleba gasaketebeli anu sitqierat ki ara sakmeebit an kide isini megobrebat ar darchebian ise rom vimegobrot ese arafis ar anu ეგ არ მოხდება დუალურ სულებში. Ისინი ან არიან დისტანციაზე, ან არიან ახლოს, ან ძალიან ახლოს, ან დისტანციაზე. Ესე რომ მოდი მეგობრები ვიყრე, მივიყოთ და ისე გავზარდოთ ერთმანეთი ძალიან ისეთ შემთხვევაში, აი არ გამიგია ეგეთი შემთხვევა, არ მომისმენი არავისგან. Da, ეგ უფრო კარმული ურთიერთობები არის, კარმული ურთიერთობები, რომელზეც ქრისტე ეუბნება შემდეგ სამარიტელ დედაკაცს, არც ერთი არ იყო შენიო რა. Შვიდი კაცი შვიდი ქმარი ყავდაო, მაგრამ არც ერთი არ იყო შენიო და წადიო და ეხლა იცხორეთ იმათო რა. Სუფთად, სუფთად იცხოვრე. Ხო და ზუსტად სანამ ჩვენ სხვაში ვეძებთ გამოსავალს, ჩვენ თავში არ ვართ და ჩვენ თავში თუ არ ვართ, ჩვენ არ შეგვახვედრებენ. Ანუ ხო ვთქვით, ჩვენ არის ესეთი პირობა, სანამ ტყუპსულს შეგახვედრებენ, ჯერ გახვედრებენ დუალურს და შენ დუალურსულს ვერ შეგახვედრებენ, სანამ ჯერ კიდევ შენ გარეთ დაეცებ ვიღაცებს და რაღაცებს, ხვდები? Შენ თავში უნდა მოახერხო ჩასვლა შენს გულში და შენ თავში გაძლიერება, რომ იქ გამოგასწორებინონ ბევრი რამე. Ანუ ამოგაქექინონ, რაც და ამოსაქექია. გაგაძლიერონ. Გაძლიერება ის კი არ არის, რომ ვიღაცაზე ახლა სილა გაგაწნევინონ ან გაცემინონ. Არა. გაგაძლიერონ იმაში, რომ შენ არასდროს აღარ დაუშვა და არც არასდროს აღარ მოხდება ის შენ ცხოვრებაში, რომ ვიღაცამ გული გატკინოს, ხვდები? Უბრალოდ შენ მოთხოვნილება აღარ გექნება ამის და აღარც მოიჟიდავ ეგეთ კაცს, ხვდები? აქედან გამომდინარე, შენ თუ შენ თავში უკვე ჩახვალ და იქ გაეცნობი შენს მდგომარეობებს, შენ სხვაგან აღარ დაიწყებ, მამაკაცში აღარ დაიწყებ გადამრჩენელის ძებნას, არამედ უკვე იცი, რომ შენ თავი, შენი თავის გადამრჩენელი მხოლოდ შენ ხარ და აქ უკვე აგზავნიან დუალურ სულს, რომ კიდევ შენ თავში დაგხვეწონ, აბა ჯერ კიდევ სად ხარ გასაზრდელი. ხო მიმიხვდით რა, რაზე მაქვს საუბარი მე და დუალური სული მე შეიძლება გადაიზარდოს ტყუპსულში
dualuri suris, şem trebuie, rogor n-am iuxtet, isit visau prețeps videoabşe, tu şen tăuş gazerde vine, pse ara masă picrob, mişca izardă să iese gîi dualuri suli, iuxtet bide, anu iluzia roa şeik mnat rom, ai bicat să zicii gonat dualuri suli a ce mi-o ha, ganşcoi barizis rom. Şen da acuite, am proces şi răcte, pas şen izerde bie, tu şen imaze upromedat picrob ro, isşeit salos, anu isşeit salo. Şen tu picrob ro isşeit salo, ezararit dualuri suli. Magram am proces şi tu şen şen taus zerdei, esegi dualuri suli. Xom gawiket, anu nache procesia eseti. Magalda manande vikavi gulup xilam, mama gastan tu ca ida pe login şi çauxte bodim. Rotsa dualuri suli gavitsani loginshi agar chauxti vtkvat pirlvie shekhodraze aramet gavisaubre gavizino gavisaubre iman momtkhova vtkvat loginshi chaxtoma me utkhari ara madloba jer ara vtkvat anu ekhla ise zan ise laparakob ra martivat ese pirdapir ki ara saubroben egre ksevebshi gamovlindeba khol Ho, magram iman gîtra mașin tu ara met zavedi. Ho, am șept ho, și șen ucan ruar gai ki te gîtku ara. Zadi tu gîne zav, anu, zav hodi da, i am ceus lama schaurebas tu zav hodi. Ho, met gavag zav, șen tu schaurebas. Ai acu cu iaris procese, șen izde, vi șen ta. Șen tu gai ki te, da ima se hoce ro, ara ara. Echla e griart cu armit hra, momeci tot a dro, ragața is is. Ai ezuki araris dualuri sunt, ezuki armuli urtir toba. Ruca și nimis ce tu agine, da ara și nimis ce tu agine. Debi, ai egerti ma marti mi magalti mobi, oane zalien marti venaze, da, oane ze princip și Kanzuri magaliti, ai mi tot problema, zidite, atât caleb și romel, să-ți cațe pihă ne pe naria, ne se ticulup cu locale pe romel, vici pir da pir, ehsnebian cațe, anu, pirveli vașe cu draze, ehsnebian cațe, an tutat meori, an tutat mesame și cu draze, an tutat sa-ți macaso și it, nu-mi stai, ima se indoda, ai am și tu aș, es gulup cu locale pe arian, gana, sudat mobihsen, e bam caleb, zare, mi-e, ese ni se ticale pe arian, romel, să-ți Gulita de cale biarian, romle bici veras de suet armoid genero, mama ca si matrames, suț gauke, te psu de vid, ai magit om gulub hulo, tore, isin utuino e bici ararian. Radkma un amati didi suru ilicari, srom, mama ca si ma, irueli veșe hodraze, calma uko icis, calis u si zararis, srom, cu at ai mes, ca si zgamut sa tomere, x au ide gamut sileba mi uho, x au ide gamut sileba mi uho, isi ci si si si, ati ca si gamut sa to. Ei interesi ara aks kals, ra? Kals unda mama kasi ipovestu, se omis gwerdit iqo sul. Magram, kacis, kali verts armo idgen, zueraz dros rom, am kac surme squa interese biak. Am kac, marto shen kia rundi khar, kide erti ormaza ati kalis gamut sula surs. Mitro mis bune bashi iat, kat. Akidan gaunti rari, kali sana mamas gait snobs rom, kacis biturme esete bi arian, bevshet stoma surshu eps mere, Tavista s-a ugarp aulops, meri tavista s-a ceasla ucirs. Imi tot nu igda harcea, igda sa tavi, igda sa tavi, an tavi si energie bida. Vilca sa ucir de barom, mi se tavista s-a cea gino, srada. Akina gaun din are, ce mi ceva, mi se tavista s-a ucir gazli erdit, cea ihe, tukens kulșit, cu itrom, ara vin arci de bat, hverti cuentanaris, da. Și în hverci, vartzli e revira, e saris mișnolovani. Mem gonisak marisivila parak ehlam temaze, zavedi me cobrebom, gagocet, ai hmazagar mișo sugaram, ce zavedi. Gargat! Gargat! Gargat!